Sopel Arguetaši, ercertulianis საცხოვრებელი სახლი, ხანძრის ლოკალიზების შემდეგ ასე გამოიყურება. Იგი საცხოვრებლად ახლა გამოუსადეგარია. Განადგურებულია ყველა საყოფა ცხოვრება ნივთი. Ხანძარი მეზობლებმა გვიან შეამჩნიეს, რადგან ოჯახის წევრების შემთხვევის დროს შინარი იმყოფებოდნენ. Როგორც გვეუბნებიან, მათ მიერ გამოძახებული იქნა სახანძრო სამაშველო სამსახური, რომელიც 4 ერთეული ტექნიკით ადგილზე ოპერატიულად გამოცხადდა. Ar vici, s-a făcut și gata. Da, da, mi-e că s-a făcut și gata, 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 სოფელში მერის წარმომადგენელი ამბობს, რომ დაზარალებულ ოჯახს აქამდეც არაერთხელ გაუწიეს დახმარება. Ამჯერადაც მზად არიან შესაძლებლობის ფარგლებში მათ ფინანსური მხარდაჭერა აღმოუჩინონ. Რა თქმა უნდა, მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი. Არგვეთაში, ქვედა საქარის ადმინისტრაციის ტერიტორიაზე მოხდა. Დაიწვა სახლი ქალბატონი ნელი პერანიძის, რომელიც იმყოფება სოციალურად დაუცველთა კატეგორიაში. Თავის დროზე საპრეზიდენტო არჩევნების მიმდინარეობის პერიოდში ამ ქალბატონს გაეწია გარკვეული ტიპის დახმარება სახლის დახურვასთან დაკავშირებით, თუ თანხის რაოდენობა ნამდვილად არ მახსოვს და შეძლებს დაგვარად მოახერხა ამ პიროვნებამ სახლის ასე ვთქვათ დახურვა და დღეს კიდევ მოხდა ასეთი სამწუხარო ფაქტი. Თქმა უნდა მობილიზებული იყო სახანძრო, მობილიზებული იყო პოლიცია, სწავლობენ მიზეზებს, ცეცხლის გაჩენის მიზეზებს. Და ვნახოთ ავლოდოთ გამოძიების შედეგებს. Ჩვენი მხრიდან ერთი სიტყვით შესაძლებელი არის ის, რომ გარკვეულ ამ პერიოდში შეუძლია ქალბატონმა ნელი დაწეროს განცხადება და იმ პერიოდში, როდესაც მოხდება განცხადებების განხილვა ქალაქის ტაფონის მერიის ადმინისტრაციაში, შეიძლება კიდევ რომ რაღაც გარკვეული ტიპის დახმარება აღმოუჩინონ ქალბატონს ან მასალების შესაძლებლობასთან დაკავშირებით და გარკვეული ტიპის გადარა შეღავათები რომ გაუკეთეს ამ ქალბატონს ამ კუთხით. Ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. Საქმეზე დაიწყო გამოძიება.